სახელმწიფოსგან 25%-იანი ფასდაკლებით 61-მა ფერმერმა 240 ჰექტარი სახნავ-სათესი მიწა გამოისყიდა. ფერმერების შეფასებით სასოფლო-სამეურნეო მიწებზე ხელმისაწვდომობის პროგრამა კიდევ უფრო მეტად უნდა გაფართოვდეს, რადგან 61 ბენეფიციარი საკმაოდ მცირე მაჩვენებელია. სასოფლო-სამეურნეო მიწებთან ერთად ფერმერების საძოვრების პრობლემის მოგვარებას ითხოვენ და მთავრობას მოუწოდებენ მათთვისაც შეიმუშაონ მსგავსი ტიპის დახმარებები. წინააღმდეგ შემთხვევაში რძის წარმოება, მაგალითად, კითხვის ნიშნის ქვეშ შეიძლება დადგეს. როგორია ფერმერების შეფასება, რას გულისხმობს პროექტი და რატომ არის მცირე რაოდენობა ბენეფიციარების, რა სირთულებს აწყდებიან ისინი ამ პროცესში? ელენე ბეინძე კვერცხდება დეტალებით. ელენე, რამდენად ცოტაა 61 ფერმერი, რომელმაც გადაწყვიტა გამოესყიდა 25%-იანი ფასდაკლებით სასოფლო-სამეურნეო მიწა? ძირითადად რა ტიპის მიწებზე საუბარი და რას ითხოვენ გაფართოების ნაწილში ფერმერები? ასპი, გორი, ფეთრი, წყარო, ქარელი, თელავი, ახალციხე და დუშეთი. ეს იმ მუნიციპალიტეტების მცირე ჩამონათვალია, სადაც 61-მა ბენეფიციარმა 240 ჰექტარი მიწის ნაკვეთი 25%-იანი ფასდაკლებით შეისყიდა. მაგალითისთვის, თუკი კასპის მუნიციპალიტეტში 33,254 კვადრატული მეტრი ფართობის სახნავი მიწის საბაზრო ღირებულება 23,271 ლარს შეადგენდა, 25%-იანი ფასდაკლებით ფერმერებმა მისი შესყიდვა 17,450 და 14 ლარად შეძლეს. აღნიშნული სახელმწიფო პროგრამა რამდენიმე თვეა უკვე მოქმედებს და ის ძირითადად მცირე და საშუალო ფერმერებზია განკუთვნილი. მიუხედავად იმისა, რომ ნაწილმა შეძლო უკვე შეეძინა სახნავ-სათესი მიწების სარგებლობა, ფერმერების შეფასებით 61 ბენეფიციარი საკმაოდ მცირე რაოდენობაა და ისინი ამბობენ, რომ აღნიშნული სახელმწიფო დახმარება უფრო მეტად უნდა განვითარდეს და მასში რაც შეიძლება მეტი ფერმერი უნდა ჩაერთოს. თუ საკუთრებაში არ გაქვს რაღაცა, იქ ძალიან რთულია, რომ რაიმე ინვესტიცია განახორციელო. ამიტომ გეტყვით, რომ პირიქით, რაც შეიძლება მეტად არის წრე გასაფართოვებელი და რაც შეიძლება სწრაფად მეტი მიწა არის გასაყიდი. ან გასასხვისებელი მძელვადიანი იჯარით მაინც, იმიტომ რომ ამითი შესაძლებლობა მისცე დარგში თუნდაც კაპიტალი მოიზიდონ ფერმერებმა. იმიტომ მიწა, როცა შენ საკუთრებაში, უკვე შეგიძლია, რომ ჩადო ბანკში, აიღო მისთვის ფინანსური რესურსი და იქ რაღაცა აწარმო. თან მით უმეტეს, როცა იჯარა ქონდა, ამ მიწას უკვე იყენებდი. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ თანახმახარ ამ მიწაში ფული გადაიხადო, ესე იგი შენ თუ შემოსავლიანი და მომგების მომტანი არი. ამიტომ მე მაგ პროექტს მივესალმები, უბრალოდ მიმაჩნია, რომ უფრო უნდა გაფართოვდეს და რაც შეიძლება ინტენსიურად უნდა მოხდეს მიწების გასხვისება. ხშირად გაგუშუქებია იმ ფერმერების პრობლემები, რომლებსაც საძოვრებზე ხელმისაწვდომობის პრობლემა აქვთ, რადგან დიდი ნაწილი სახელმწიფოს საკუთრებაშია. ძის მწარმოებელი ფერმერები აღნიშნავენ, რომ ისინი არაკონკურენტულ გარემოში არიან, ვიდაიდან წლებია ითხოვენ, რომ სახელმწიფოსგან იჯარით მაინც შეძლონ საძოვრების აღება, თუმცა მთავრობა მათ არ ითვალისწინებს. მაშინ, როდესაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს 10-წლიან გეგმაში ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება სწორედ რძის სექტორის განვითარებაა, ფერმერების სამინისტროს თხოვენ, რომ მათთვის საძოვრების გადაცემის საკითხი მოგვარდეს, რადგან ამ პრობლემების გამო არაერთმა ფერმერმა ბაზარი უკვე დატოვა და სამომავლოდ მათ რიგებს კიდევ ბევრი შეემატება. ზოგადად მიწის ბაზრის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს მიწის მართვის ერთიანი მიდგომა და სისტემა. ამ შემთხვევაში ვერ ხვდებით, არ არსებობს არანაირი სტრატეგიული დოკუმენტი, სადაც გაწერილია, ასახულია ის პრიორიტეტები, ან ის მიმართულებები, რა მიმართულებითაც უნდა იმუშაოს სახელმწიფო. ყველა დოკუმენტში, იგივე ეს იქნება ბიუჯეტის სტანდარტული დოკუმენტები თუ ეს პრიორიტეტი რჩება მიწის რეგისტრაცია. კი, ეს არის საფუძველი იმისა, რომ მოხდეს მიწის ბაზრის განვითარება. თუმცა ერთიანი მართვის სისტემა იქნება ეს სახელმწიფო თუ კერძო მიწების, უნდა არსებობდეს ამასთან დაკავშირებით ერთიანი მიდგომა, ერთიანი ხედვა და ეს ყველაფერი ასახული უნდა იყოს სტრატეგიულ დოკუმენტებში შესაბამისი სამოქმედო გეგმით. ეს საკითხი მოითხოვს როლ გადაჭრას და იმის ჩართულობას, როგორ უნდა მოხდეს მისი გასხვისება, სად უნდა ხედავთ ინვესტორის ადგილს, სად ხედავთ ადგილობრივი მეწარმის და ფერმერის ადგილს, რაში შეიძლება ვთქვათ იყოს სახელმწიფოს სუბსიდირების პროგრამები, რაში არ იყოს. ამაზე უნდა იყოს ძალიან კაფიო ხედვა გაწერილი ფუნქციებით და გაწერილი ჩართული პირები. საძოვრებთან დაკავშირებით ნამდვილად არის ეს პრობლემური საკითხი, წლებია მიმდინარეობს ამაზე
მსჯელობა, საუბარი, ვის ხელში უნდა იყოს, ვინ უნდა გაკარგოს, ვინ უნდა განახორციელოს პოლიტიკა და ამასობაში კიდევ ყავს გვერდზე ფერმერები, რომლებიც ამით ზარალდებიან, ბევრი მერძევე ფერმერის გაკოტრდა, იმიტომ რომ არ აქვს მყარი საკვები ბაზა, საკვები ბაზა ძალიან მნიშვნელოვანია, საძოვრები ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ხარდამჭერი მექანიზმები ძალიან ჰაერივით ჭირდება დარგს. იმისათვის რომ ქვეყანაში დასამუშავებელი მიწის უფრო ეფექტიანი გამოყენება მოხდეს, მნიშვნელოვანია გადაიხედოს მეთოდოლოგია, მაგალითად რა ფაქტორების გათვალისწინებით ხდება მიწის ღირებულების განსაზღვრა. ამასთან პრივატიზაციისა და აუქციონის პროცესები ფერმერებისთვის გამჭვირვალე და ხელმისაწვდომი უნდა იყოს. ბოლო მონაცემები სასოფლო-სამეურნეო მიწების აღწერის კუთხით 2014 წელს ჩატარდა, რის შედეგადაც ცნობილი გახდა, რომ მეურნეობის 77% სარგებლობაში 1 ჰექტარზე ნაკლები მიწა ჰქონდა, რაც თავისთავად მცირე მიწიანობის განსაზღვრა ფაქტორია.